მე ტარირი ვარ, ეს არის ჩემი ტყუპისწყალი ამარი. Came from Iraq. We're twins. We came in 2013, right? It's already 4 years. It's already 4 years here. 2 more years to finish. Till now, pretty much we do like the university, our classes, our classmates, Clinics. We do like clinics. Everything. Syllables are really nice. I mean, books and the materials that we are studying, really reliable things. We do like it pretty much. საქართველოს უნივერსიტეტი ყველაზე დიდი კერძო უნივერსიტეტია საქართველოში. ჩვენთან სწავლობს 6000-ზე მეტი სტუდენტი და აქედან 1000-ზე მეტი საერთაშორისო უცხოელი სტუდენტი. საქართველოს უნივერსიტეტში ყველაზე ინტერნაციონალური გარემო არის შექმნილი. I come from Egypt. I chose this university because I heard a lot of good things about it and good graduation I will get after I finish, and there are a lot of good doctors here. They are the best of the best doctors in Georgia here. That's why I decided to come here. We study international law from an international perspective. So we have great lecturers. Most of our lecturers have degrees from either the United States, the United Kingdom, or other parts of Europe. We also have great facilities. We have modern classrooms, we have a modern moot court facility, and we even have our own law library with several hundred books in English. We also have a very strong legal research and writing curriculum, where we have 3 semesters that we study, including legal drafting, academic writing, and then the final one is the moot court competition. So all of our students either take part in an internal competition or we take part in 3 different international competitions. So it's a really great practical experience for our students. We also do the ELSA moot court competition on WTO law, which is very specialized and is a great opportunity to really learn WTO law. And we also do the Central and East European moot competition, which focuses on EU law, which is another great competition. ჩვენთან ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულებაა, რასაც შეიძლება აბიტურიენტმა ჩააბაროს და მიიღოს სასურველი პროფესია. ჩვენთან არის 6 სკოლა. უმთავრესად რითი ფასდება უნივერსიტეტი როგორც საგანმანათლებლო დაწესებულება? ეს არის მისი კურსდამთავრებულების წარმატება. ამ მხრივ საქართველოს უნივერსიტეტი ლიდერია საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენი კურსდამთავრებულების თითქმის 100% არის წარმატებულად დასაქმებული. ან სწავლობს აგრძელებს სწავლას საზღვარგარეთის ცნობილ უნივერსიტეტებში. მთელი უნივერსიტეტი მომართულია იქითკენ, რომ სტუდენტებს მაქსიმალურად პრაქტიკული განათლება მისცეს, რაც მათ ხელს შეუწყობს დასაქმებაში, ასევე თვითდასაქმებაშიც. ჩვენთან გარდა თეორიული ცოდნისა, ყველა სტუდენტი გადის პრაქტიკებს, სტაჟირებებს, რაც მათ ეხმარებათ იმეთში, რომ შეიძინონ საჭირო უნარები, რაც უზრუნველყოფს მათ დასაქმებას. ასევე უნივერსიტეტი ძალიან უწყობს ხელს სტუდენტების ყოველგვარ სამეწარმეო ენტრეპრენიორულ ინიციატივებს. საქართველოს უნივერსიტეტის დასაქმების ხელშეწყობის სამსახური თანამშრომლობს კომპანიებთან და ის წარმოადგენს შუამავალს დამსაქმებელსა და სტუდენტებს შორის. აღნიშნული სამსახური სტუდენტებს და კურსდამთავრებულებს თავაზობს უფასო კარიერულ ტრენინგებსა და ინდივიდუალურ კონსულტაციებს იმისათვის, რომ წარმატებულად წარსდგენ დამსაქმებლის წინაშე. ზოგადად ძალიან ისეთი ინოვაციური გარემო არის შექმნილი უნივერსიტეტში. მუშაობს სპეციალური ინოვაციების ცენტრიც, სადაც ხდება ჩვენი სტუდენტების სტარტაპების დახმარება და დაფინანსებაც კი. ზოგადად უნივერსიტეტში ყველანაირი გარემოა შექმნილი იმისთვის, რომ სტუდენტმა მაქსიმალური თვითრეალიზება მოახდინოს, ანუ საკუთარი შესაძლებლობების მაქსიმალური გამოვლინება, როგორც უნივერსიტეტის კედლებში, მერე უკვე მის ფარგლებ გარეთაც. ჩვენთან არის ძალიან ბევრი სტუდენტური კლუბები, სტუდენტური კლუბები საშუალებას აძლევს სტუდენტებს მათი ინტერესების შესაბამისად გააკეთონ პროექტები და უზრუნველყონ საკუთარი გართობა სტუდენტობის პერიოდში. საქართველოს უნივერსიტეტში სტუდენტური ცხოვრება ძალიან მრავალფეროვანია. ჩვენთან არსებობს უნიკალური სტუდენტური კლუბების სისტემა. სტუდენტები ერთიანდებიან ერთი კონკრეტული იდეის გარშემო, წერენ პროექტებს, რომელთაც უნივერსიტეტი უფინანსებს. ჩვენთან იმართება გრანდიოზული კონცერტები, სხვადასხვა სახის ტრენინგები, სემინარები, გასართობი და შემეცნებითი ღონისძიებები. საქართველოს უნივერსიტეტში არის ყველაზე თანამედროვე, ყველაზე თავისუფალი გარემო, სადაც ადამიანს საშუალება აქვს მაქსიმალურად საკუთარი შესაძლებლობები თვითონაც გაიგოს და გამოავლინოს. მიიღოს დაეუფლოს იმ პროფესიას, რაც მას ხელს შეუწყობს მომავალ წარმატებებში. საქართველოს უნივერსიტეტმა ძალიან დიდი საშუალება მომცა, რომ ყოფილიყავი წარჩინებული სტუდენტი. ამავდროულად იზრუნა ჩემს დასაქმებაზე. ამჟამად ვუძღვები სალექციო კურსებს ინგლისური ენის მიმართულებით. ვარ არაერთი საერთაშორისო თუ ადგილობრივი კონფერენციის მონაწილე და მაქვს რამდენიმე სამეცნიერო ნაშრომი. ყველაფერი ის, რაც საქართველოს უნივერსიტეტში ხდება, ეს არის მაღალი ხარისხით მოწოდებული, ეს არის ინფრასტრუქტურა, ეს არის სივრცე, სადაც სტუდენტები ერთმანეთს უახლოვდებიან, აქვთ საშუალება, რომ იმუშაონ სხვადასხვა პროექტებზე და ამავდროულად წავიდნენ უცხოეთში, მიიღონ განათლება, გაუზიარონ ეს განათლება თავიანთ მეგობრებს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. საქართველოს უნივერსიტეტში მე როგორც ლექტორი ვუძღვები სალექციო კურსებს, მაგრამ მყავს ძალიან მაგარი მეგობრები ჩემი თანამშრომლების სახით, ძალიან მაგარი მეგობრები ჩემი სტუდენტების სახით, რომლებიც ერთად ვშრომობთ, ვმუშაობთ და ვაკეთებთ იმ ძალიან მნიშვნელოვან და ღირებულ რამეს, რასაც განათლება და წარმატებული მომავალი ჰქვია. ჯანმრთელობის მეცნიერებათა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის სკოლის მისიაა საგანმანათლებლო საქმიანობა წარმართოს ინოვაციური განათლების, კვლევების, პრაქტიკისა და მტკიცებულებებზე დაფუძნებული მედიცინის საფუძველზე და ზოგადად ინდივიდის და მოსახლეობის სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით აღზარდოს ექიმები, ექთნები, ფარმაცევტები, სტომატოლოგები და ჯანდაცვის სხვა პროფესიონალები. ჩვენი სკოლა აღჭურვილია თანამედროვე სამედიცინო ლაბორატორიებით, ბიბლიოთეკით, სიმულაციური ჰოსპიტლით და ოსკით. ეს არის დავალების სტრუქტურირებული კლინიკური გამოცდის ინფრასტრუქტურა, რაც ერთ-ერთი ნოუ-ჰაუა ჩვენს ქვეყანაში. ასევე აკადემიური პერსონალი გამორჩეულია თავისი როგორც კლინიკური, ისე პრაქტიკული საქმიანობით, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ასპარეზზე. სკოლა სთავაზობს აკადემიური პროგრამების ფართო სპექტრს. ესენი არის საბაკალავრო პროგრამები, სამაგისტრო პროგრამები, როგორც ფარმაციის, საექთნო საქმის, სტომატოლოგიის. აღნიშნული პროგრამები არის ქართულენოვანი და ასევე ინგლისურენოვანი, მედიცინისა და სტომატოლოგიის ერთსაფეხურიანი პროგრამები, ჯანდაცვის ადმინისტრირების, საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და პოლიტიკის, როგორც სამაგისტრო, ისე სადოქტორო პროგრამები. ამჟამად შემუშავების პროცესშია ფიზიკური მედიცინისა და რეაბილიტაციის და ასევე მედიცინის სადოქტორო პროგრამები. მომავალში იგეგმება ინტეგრირებული პროგრამების დანერგვა ჩვენს უნივერსიტეტში, როგორიცაა მაგალითად საზოგადოებრივი ჯანდაცვა და შინაგანი მედიცინა და ასე შემდეგ. ვფლობთ რა განათლების სერვისის მისაწოდებლად საჭირო სამივე რესურსს, ადამიანურს, ტექნიკურს და ცოდნის რესურსს, გვაქვს ამბიცია, რომ საქართველოს საგანმანათლებლო სივრცეში კონკურენტუნარიანობის მხრივ ვიმყოფებოდეთ წამყვან პოზიციაზე. ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლა გთავაზობთ სწავლას ქართულ და ინგლისურენოვან აკრედიტირებულ საბაკალავრო, სამაგისტრო, სადოქტორო და მასწავლებლის მომზადების ერთწლიან პროგრამებზე. თქვენ წარმატებულ განათლებაზე, თეორიულ და პრაქტიკულ კვლევებსა და დასაქმებაზე იზრუნებს მაღალკვალიფიციური ქართველი და უცხოელი აკადემიური პერსონალი. ასევე ის მრავლისმეტყველი სასწავლო მასალა, რომელიც გააჩნია ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლას. კერძოდ, ირანის კაბინეტი, ენების სწავლების ლაბორატორია, არქეოლოგიური გაუფენა მუზეუმი, სამშვილდის არქეოლოგიური ექსპედიცია და ახლად გახსნილი არქეოლოგიის სამეცნიერო საერთაშორისო ცენტრი. სოციალურ მეცნიერებათა სკოლა არის ის ადგილი, სადაც გვაქვს ისეთი პროგრამები შემუშავებული, რომელიც არის თავისი ხასიათით ძალიან უნიკალური და გამორჩეული, ვინაიდან პროგრამის სტრუქტურები არის შემუშავებული იმგვარად, რომ ერთი პროგრამის ფარგლებში სტუდენტებს აქვთ შესაძლებლობა შეისწავლონ ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულებები, რაც მაგალითად აძლევს იმ უნიკალურ შესაძლებლობას ჩვენ სტუდენტებს, რომ როცა დაამთავრებენ ჩვენს უნივერსიტეტს, ჰქონდეთ ძალიან ფართო და ძალიან თანამედროვე და ძალიან კომპლექსური განათლება თავის დარგში. და რაც რა თქმა უნდა ძალიან მაღალ კონკურენტულ გარემოში აყენებს სხვა. კურსდამთავრებულებთან და საერთოდ ზოგადად დასაქმების ბაზარზე. საქართველოს უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების და საერთაშორისო სტუდენტების სერვისების სამსახური ძალიან ბევრს მუშაობს იმისთვის, რათა საქართველოს უნივერსიტეტის ყველა სტუდენტს ჰქონდეს შანსი ყოველ სემესტრში ჰქონდეს გაცვლითი პროგრამა, ან Erasmus Plus, ან ინდივიდუალური გაცვლითი ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპის ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის მაგალითად პორტუგალია, იტალია, საფრანგეთი, პოლონეთი, ჩეხეთი, რუმინეთი და ასე შემდეგ. და ყველა ამ ქვეყანაში ჩვენ ყოველ სემესტრში მაქსიმალურად ვთავაზობთ სტუდენტებს სწავლის გაგრძელების საშუალებას და ასევე ძალიან ბევრს მუშაობს ეს სამსახური იმისთვის, რათა ყველა საერთაშორისო სტუდენტმა საქართველოს უნივერსიტეტში თავი იგრძნოს კომფორტულად პირველ რიგში და მაქსიმალურად თანაბრად, თანასწორად იმ ქართველ სტუდენტებისთან, რომლებსაც ასევე ძალიან ბევრი შანსი აქვთ. მე გახლავთ ინფორმატიკის ინჟინერი და მათემატიკის სკოლის დირექტორი. ჩვენ სკოლაში სტუდენტებს ჩვენ ვთავაზობთ ფართო მიმართულებით სხვადასხვა საბაკალავრო, სამაგისტრო, სადოქტორო პროგრამებს ინფორმატიკის მიმართულებით, კომპიუტერული მეცნიერებების მიმართულებით, კომპიუტერული ინჟინერიის მიმართულებით, ელექტრონული ინჟინერიის მიმართულებით. ასევე ვთავაზობთ უცხოენოვან პროგრამებს, ეს არის კომპიუტერული ინჟინერია, ელექტრონული ინჟინერია, civil engineering-ი, საინფორმაციო ტექნოლოგიები. სამაგისტრო დონეზე გვაქვს როგორც ფუნდამენტური მეცნიერებები, გამოყენებითი მეცნიერებები, ასევე ინფორმატიკის მიმართულებით სამაგისტრო პროგრამა. ასევე უფრო მაღალ დონეზე ჩვენ ვთავაზობთ სადოქტორო პროგრამებს ზუსტი საბონებისმეტყველა კომპიუტერული მეცნიერებები, სადაც სტუდენტები უკვე ეუფლებიან სამეცნიერო უნარებს და აკეთებენ სამეცნიერო კვლევებს. ჩვენ სტუდენტებს ვთავაზობთ თანამედროვე სწავლების მეთოდებს. ამაში იგულისხმება, რომ ჩვენ საბაკალავრო პროგრამებში ჩართული გვაქვს საერთაშორისო სასერტიფიკატო კურსები, როგორც არის კომპიუტერულ ქსელებში Cisco-ს მიმართულება, Microsoft-ის აკადემია, ასევე Oracle-ის აკადემია, ასევე ჩვენთან დაფუძნებული არის მობილური აპლიკაციების ცენტრი UG Lemondo, რომელშიც ჩვენ მობილურ აპლიკაციებს ვასწავლით უკვე Android-სა და iOS-ის პლატფორმებზე. Our undergraduate and master's programs cover actually all the disciplines, all the major disciplines, I would say, in the field of business administration. Offering several concentrations, such as in management, for example, marketing, finances, tourism, accounting, and so on. However, one of the major strengths of our programs lies in its outstanding focus on developing and encouraging entrepreneurial mindset, which on its part, inspires creative thinking and innovative solutions to the real-world business scenarios. So this is what makes leaders, future business leaders, to emerge. And this is what our programs are really focused.